განცხადებაზე, რომელიც ეხება საერთაშორისო განხილვას საქართველოს ეთერშევარ და შეშოს მათი მხრიდან ქართული ოცნების არალეგიტიმური ხელისუფლებად ხსენება თქვენ ასეთ ცნობებთან რომ გამართოთ. სარჯამში ჩვენ ხედავთ რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გამორჩევა უცხოეთიდან დაფინანსებული რამდენიმე NGO, რომელიც ცდილობს ექსტრემისტული განწყობებს შეუქმნას ლეგიტიმაცია. პრობლემა ამ შემთხვევაში არა იმდენად ამ ურეიტინგო ორგანიზაციებში, რამდენად მათ დონორებში. კითხვა არის მარტივი და მე უკვე დიდი ხანია ამ კითხვას ვსაუბრობ. აპირებს თუ არა ევროკავშირის საელჩო შეეგუოს იმას, რომ მისი მოქალაქეების დაფინანსებით ხდება ექსტრემიზმის წახალისება. კიდევ ერთხელ, ნებისმიერი ორგანიზაცია, რომელიც ამტკიცებს, რომ საქართველოს პარლამენტი თუ ხელისუფლება არის არალეგიტიმური, ეს მტკიცება დეზინფორმაციასთან ერთად ამავე დროს არის კონსტიტუციური ორგანოების არაღიარება. ასეთი არაღიარებების გამო ჩვენ ხედავთ მათ შორის ევროპაში, რომ ექსტრემისტულ ჯგუფებს, ასე ვთქვათ, ებრძვიან თავად ევროპული სახელმწიფოები. ამის ფონზე, როდესაც ხედავთ, რომ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ორგანიზაციები არ აღიარებენ დემოკრატიას, არ აღიარებენ დემოკრატიულ ინსტიტუტებს, შესაბამისად ახალისებენ ექსტრემიზმის კითხვა. ეს არის დაუდევრობა ევროკავშირის თუ ევროკავშირის წევრი სხვა ქვეყნების საელჩოების მხრიდან, თუ ეს არის განზრახვა, რომ საქართველოში დაფინანსდეს ექსტრემიზმის წახალისება. მე ვსვავ ამ კითხვას ველი პასუხს, ვინაიდან პასუხი იქნება, რა თქმა უნდა, განსაზღვრელი იმისა, თუ რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში და მე იმედი მაქვს, რომ ამაზე სათანადო რეაგირება იქნება. უნდა კითხოთ ასევე ევროკავშირთან საქართველოს თანამშრომლობაზე, ევროინტეგრაციის გამო საქართველოს მიერ გადადგმულ აბიჯებს, თუმცა საპასუხოდ არის განცხადებული და რჩევით, რომ შეაფასოთ ეს თანამშრომლობა. საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზას აქვს ორი განზომილება. ერთი ეს არის საგნობრივი ნაწილი, სადაც თავად ევროკომისიის დასკვნებითაც კი რომ გაიქცოთ თუნდაც ბოლო დასკვნას ოქტომბერში რომელიც იყო, იმის წინა დასკვნას გაეცნოთ, ასევე პარალელურად გაეცნოთ საერთაშორისო შეფასებებს სხვადასხვა სარეიტინგო ორგანიზაციებისა, ნახავთ რომ საქართველოს არის მოწინავე კანდიდატ ქვეყნებს შორის ბევრი პარამეტრებით, არის მოწინავე უკრაინასთან, მოლდოვასთან, ბოსნია-ჰერცეგოვინასთან შედარებით და ეს ჩანს და ამას თავად ევროკომისია ვერ გაურბისხმულა, როდესაც ქაღალდზე გადააქვს და ესე ვთქვათ არგუმენტებით არის იძულებული რომ შეაფასოს და არის მეორე განზომილება, ეს არის პოლიტიკური განზომილება, რომელიც სამწუხაროდ ევროკავშირის ბიუროკრატების და ზოგიერთი ქვეყნის პოლიტიკოსების წყალობით არის იმ ფორმაში, რომელსაც ჩვენ არ ვისურვებთ. მიზეზი მარტივი არის, მას შემდეგ რაც დაიწყო ომი უკრაინაში, ჩვენ ვნახეთ, რომ სამწუხაროდ ზოგიერთ ჯგუფებს ევროპაში ჰქონდათ მოლოდინი საქართველოს მიმართოს, საქართველოს წავიდოდა ესკალაციაზე რუსეთთან და საკუთარი ინტერესების დაზიანების ხარჯზე სხვის ინტერესებს მოემსახურებდა. ამაზე მათ მიიღეს კატეგორიული უარი 2022 წლის თებერვალში. ამაზე გაბრაზებულებმა არ მოგცეს თავის დროზე კანდიდატის სტატუსი და ვიცით ჩვენ ქვეყნები და ეხა პირდაპირ ჩანს, მაშინ თუ ფარული იყო, ეხა პირდაპირ ჩანს, რომ ბალტიის ქვეყნები და სახელისუფლებები პირდაპირ ქართული ხალხის წინააღმდეგ მოქმედებენ ამ შემთხვევაში და მათი სურვილით ხედავთ მათ, რომ მათი მოკავშირეები საქართველოში არიან ზუსტად ეს რადიკალური ჯგუფები, ნაციონალური მოძრაობა და მისი სატელიტები. ასე რომ ორი განზომილება არის საგნობრივი განზომილება, სადაც ვერავინ გაურბის ობიექტური შეფასებით, თავად ევროკომისიაც კი ვერ გაურბის თავის დოკუმენტებში, რომ საქართველოს ამ მხრივ არის წინ ვიდრე ბევრი სხვა კანდიდატი ქვეყანა და აქვს პოლიტიკური ნაწილი, რომელსაც აქვს სუფთა პოლიტიკური ინტერესები, მათ შორის პოლიტიკური დევნის ინტერესები, რომელიც ზოგიერთ პოლიტიკურ ჯგუფს ევროპაში აქვს, რომ პოლიტიკურად დევნონ საქართველოს ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენელი. ასევე ოპოზიციონერები ხვდებიან ევროკავშირის საელჩოს. რა შეიძლება ეხება ზერაზე, შეიძლება საუბრობენ ამ შეხვედრაზე და შეიძლება თუ არა 26 მაისს უკავშირდება. არ ვიცი მე ვინ მისხვდება, თუმცა მე მართლაც ვაკვირდები, რამდენად ექნებათ დიპლომატებს სამუშაო შეხვედრები, განსაკუთრებით ახლა, მას შემდეგ რაც ოპოზიციამ და NGO-მა დაანონსეს ძალადობა 26 მაისს. ჩვენ ვნახეთ, პირდაპირ მსხვერპლზე საუბრობს
ოპოზიცია და საუბრობს რადიკალიზაციაზე. ის გამოცდილება, რომელიც ჩვენ გვაქვს, სამწუხაროდ კარგს არაფერს გვაფიქრებინებს მათზე და ამიტომ რა თქმა უნდა აქ საინტერესო არის ცალსახა პოზიცია ზოგიერთი ელჩისა. ჩვენ ვნახეთ, რომ 9 აპრილს მოძალადე ჯგუფებმა, NGO-ების და პარტიების მოძალადე ჯგუფებმა, როგორ სადეს რადიკალიზაციამ, იძალადეს, მათ შორის 9 აპრილის მონაწილეებზე, არ უშვებდნენ მათ მემორიალთან, ამას ყველაფერს უყურებდნენ ამ NGO-ების დამფინანსებელი ელჩები და ხმა არ ამოუღია. 9 აპრილიდან გავიდა თვეზე მეტი და ერთი დაგმობაც არ გვინახავს დონორებისა, როდესაც მათმა დაფინანსებულმა NGO-ებმა ძალადობის აქტი ჩაიდინეს 9 აპრილს მემორიალთან. ასე რომ ახლაც ჩვენ ხედავთ, რომ ზოგიერთი NGO და პოლიტიკური ჯგუფები პირდაპირ აანონსებენ პროვოკაციებს, აანონსებენ ძალადობას. შესაბამისად, ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ თუ კი რომელიმე NGO გაერევა კიდე ერთხელ ძალადობაში, პირდაპირ ეს იქნება ბრალი იმ დონორისა, რომელიც აქამდე ხმას არიღებს. ასე რომ უნდა ითქვას ცალსახად, ან დონორები, საელჩოები ემიჯნებიან ძალადობას, ტერორს, სიძულვილს, ან ეს ყველაფერი იქნება მათ ანგარიშზე. სასამართლო პროცესი მიმდინარეობს ბიძინა ივანიშვილებით. გითხავთ თუ შეიძლება, მადლობა. ამ შემთხვევაში ის ლოგიკური ჯაჭვი რომ გავიხსენოთ, რა გზამდეც მივიდა ეს ადამიანი, ხო? თუნდაც იმასთან დაკავშირებით, რომ იცოდა მან კანონის საგამოძიებო კომისიაზე არ გამოცხადებასთან დაკავშირებით და რა გეგმის ნაწილია ოპოზიციისთვის. საკითხი მარტივი არის. სამართლებრივი სახელმწიფო გულისხმობს, ყველა უნდა დაემორჩილოს კანონს. კანონი ყველა მიცოდა, მათ შორის ზურაბ ჯაფარიძეც აღიარებს, რომ ზუსტად იცოდა კანონი რა არის, ზუსტად იცოდა მის მოთხოვნა რა არის, ასევე ის აღიარებს, რომ მან განზრახ დაარღვია კანონი. შემდეგ ჰქონდა შესაძლებლობა, რომ გირაოს საშუალებით აღკვეთი ღონისძიება გირაო გამოყენებულიყო და ესეც განზრახ არ დაემორჩილა ამ გირაოს, ასე რომ თავისი ფეხით შევიდა საშიალახსულების დაწესებულებაში, ასე რომ აქ ვინმეს პრეტენზიები გაუგებარია. მეორეს მე ვნახე გამოხმაურება ალდესი და ვნახე პასეში ალდეს ჯგუფის ხელმძღვანელის გამოხმაურება ამასთან დაკავშირებით. ბატონი რუმინელი დეპუტატია, მოკლედ ბულაი, რომელმაც ამ განცხადებას ეხმაურება, ესე იგი პარტიების გაერთიანება, რომელსაც პრეტენზია აქვს ევროპულობაზე, განცხადება სავსე არის დეზინფორმაციით და სამართლებრივი სახელმწიფოს არაღიარების პრინციპით. კერძოდ, ტყუილია ბატონი ბულაის და ალდეს განცხადება, თითქოს საელჩოებს არ ქონდათ შესაძლებლობა დასწრებით. პირიქით თვალწინები შვედეთის და ჩეხეთის საელჩოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ასე ტყუილს ეს პირდაპირ ბატონი ბულაი და ალდე. მეორე, ტყუილია თითქოს ეს იყო დახურული სხდომა, ეს იყო ღია სასამართლოს სხდომა, რაც იმასაც ადასტურებს, ივითაც დასტურდება, რომ პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა რამდენიმე ტელევიზიაში. მესამე ალდე და ბატონი ბულაი თავს ესხმის დამოუკიდებელ მედიას, საზოგადოებრივ მაუწყებელს, რაც რა თქმა უნდა სამარცხვინო საქციელი არის პასეს წევრის მხრიდან, თავს ესხმის თითქოს მარტო მათ შეეძლოთ გადაღება, არადა საუბარია პირდაპირ ჩართვის სიგნალის მიწოდებაზე და ეს არის ჩვეულებრივი პრაქტიკა სასამართლოში, როდესაც ბევრი მსურველია და არ არის ამისი ტექნიკური თუ ტერიტორიული შესაძლებლობები, პირდაპირ სიგნალი ქონდა და არ არსებობს კადრი, რომელიც არ ქონდა პირდაპირ ეთერში ნებისმიერ ტელევიზიას და ინტერნეტ პლატფორმას. და მეოთხე, თავდასხმა არის სამართლებრივი სახელმწიფოს და დემოკრატიის პრინციპზე, როცა საუბრობენ ცრუ სასამართლოზე. ეს საერთოდ გამოდის, რომ მაშინ ჩვენ სუვერენიტეტს და დამოუკიდებლობას არ აღიარებთ. აი 4 ტყუილი, რომელიც ალდემ თავის განცხადებაში და ბატონმა ბულაიმ თავის განცხადებაში გააკეთა და შეგახსენეთ, ბატონი ბულაი იყო პასეს სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელი საპარლამენტო არჩევნებში, რომელმაც დადო ყალბი დასკვნა ჩვენ საარჩევნებთან დაკავშირებით. და ესეც, როდესაც ეს ადამიანი ამდენ ტყუილს ამბობს ერთ მარტივ საკითხთან დაკავშირებით, რომელსაც
მთელი საქართველო ვუყურებდით, ხო? ყველა ვიცით რა ხდებოდა გუშინ. 4 ტყვილი, ოდესაც ავრცელებს ადამიანი, რომელიც იყო არჩევნებზე სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელი. შეგახსენებთ, ცოტა ხნის წინ მან ასევე ტყვილი გაავრცელა ელენე ხოშტარიასთან დაკავშირებით, თითქოს დაკავების დროს მოხდა მისი წამება. სად არის აბა ეს წამება, ან მისი განცხადება სად არის, ან სადმე პრეტენზია სად არის წამებასთან. აქედანაც კიდევ ერთხელ ეს კაი საშუალება რომ დავასკვნოთ რასთან ქონდა ჩვენ საქმე 2024 წლის არჩევნებში, როდესაც პასეს დელეგაციას ხელმძღვანელობდა ადამიანი, რომელმაც ჩვეულებრივად ყალბი დასკვნა დადო არჩევნებთან დაკავშირებით და დღემდე ტყუილებს ავრცელებს განზრახ ავრცელებს ტყუილებს საქართველოსთან დაკავშირებით. რაც არის სირცხვილი პასესთვის, როდესაც ასეთი ადამიანი ალდეს ხელმძღვანელია პასეში და ასეთ ადამიანს ჩაბარებული ქონდა არჩევნებზე დაკვირვება. სხვა საქმე არის იქ კიდე რომ არჩევნებთან დაკავშირებით თუ რას აკეთებდნენ მაშინ, თუმცა ფაქტი არის უკვე ხელის გულზე დევს, ეს ადამიანი ავრცელებს დეზინფორმაციას თან ისეთი როგორც ითქვა მამალ ტყუილს საუბრობს, რომელიც არ დაიმალება ახლა როგორ შეიძლება თქვა რომ იყო დახურული სისტემა, როცა იყო ღია, როგორ შეიძლება თქვა რომ საელჩოები ვერ ეცემენ, როცა იქიჯდნენ ადამიანი ფიზიკურად, აი ვის სატყუებს ახლა ეს ადამიანი. ასე რომ მე ერთი რამე მინდა ვისურვო რომ ამ ადამიანმა თავადვე უარყოს მის მიერ გავრცელებული ტყუილი. რომ ამბობთ რომ ეს პოლიტიკურ განზრახვას არაფრით უკავშირდება ოპონენტების დაბადიბრების აი ეს საქმეები. თქვენ შეგეძლოთ რომ დევნა დაგეწყოთ არა სისხლის სამართლის წესით, არამედ უნდა გაგეთვალისწინებინათ წესით ის რომ ადმინისტრაციულ კოდექსში არის იდენტური შინაარსის მუხლი. და ნორმალურ შემთხვევაში, ანუ სამართლიან შემთხვევაში იწყება ხოლმე მაგრამ ჩემი კითხვა არის, სისხლის სამართლის წესით რატომ დაიწყეთ ზურაბ ჯაფარიძის და სხვა პირების დევნა მაშინ, როცა იდენტური შინაარსის მუხლი არსებობს ადმინისტრაციულ კოდექსში. უბრალოდ ხოლმე მე პარლამენტს არაფერი არ დაგვიწყია, ეს გახლავთ რა თქმა უნდა პროკურატურის პრეროგატივა, რომელმაც ასევე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ გავრცელებულ დეზინფორმაციაზე განმარტებაც გააკეთა, რასთან გვაქვს საქმე. კერძოდ შეგაწყვეტინებთ რა პროკურატურა ამბობს, რომ საგამოძიებო კომისია მოითხოვა სწორედ სისხლის სამართლის წესით დევნის დაწყება და მათ გაითვალისწინეთ საგამოძიებო სამსახურის მოხდა. ასე განმარტავს პროკურატურა. ამ ხელს იშორს საგამოძიებო კომისიისგან. რა თქმა უნდა, არავინ არავისკენ ხელს არ იშორს, კვალიფიკაცია ამა თუ იმ ქმედების არის პროკურატურის საქმე, რომელსაც შემდეგ სასამართლო წყვეტს. პროკურატურამ და სასამართლომ ერთობლივად იმჯერეს ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება საიას განსაზღვრებას, ეს არის ან დეზინფორმაცია, ან უცოდინრობა არის. არ ვიცი, ვინ ყავდათ მათ ლათინურის მასწავლებელი, რა პრინციპები მოიტანეს, როცა მთავარი პრინციპი ავიწყდებათ. რომ ყველაზე გვიანი კანონი უპირატესია ვიდრე წინა კანონი, მარტივი პრინციპია ეს, გარდა ამისა ადმინისტრაციულ და სისხლის სამართლებრივ გადაცდომასა და დანაშაულ შორის კონკურენციაში აქაც მარტივი არის პასუხი. ესეც პრობლემა არის, როდესაც საია, რომლის დამფინანსებელი გახლავთ ევროკავშირის საელჩო არცელებს ტყუილს და დეზინფორმაციას ასე ზაგთან დაკავშირებით. პირებებად ადმინისტრაციული კოდექსისთვის და არა იმუხლისთვის არ არსებობს, არ არსებობს ასეთი პრინციპი, რომელიც არსებობს ამ შემთხვევაში არის ის, რომ ერთი რომ მოქმედებს ყველაზე ახალი კანონი, რომელიც არის ის და მეორე თავად ადმინისტრაციული სამართლის კოდექსში წერია, რომ თუ არის სისხლის სამართლებით დაჯადი ქმედება, მაშინ სისხლის სამართლის მოქმედება. აი ესეთი უყურეთ დღისით, მზისით აი ბულაის ისტორიის არ იყოს დღისით მზისით მამალ ტყუილს როცა ამბობს ორგანიზაცია რომელიც ფინანსდება ევროკავშირის საელჩოდან ეს ხომ არის ევროკავშირის საელჩოს პასუხისმგებლობა რომ ასეთ მნიშვნელოვან თემებზე უბრალოდ დეზინფორმაციას ავრცელებს შეგახსენებთ ევროკავშირი როგორ ესე ვთქვათ დაჟინებით საუბრობდა ხოლმე დღემდე საუბრობს დეზინფორმაციის დაუშვა როცა თავად ევროკავშირის საელჩოს მიერ დაფინანსებული ორგანიზაციები ავრცელებენ დეზინფორმაციას. ამიტომ ან კიდევ ერთხელ ვამბობ, ან საელჩო ემიჯნება მის მიერ დაფინანსებული ორგანიზაციების დეზინფორმაციას და გმობს ამას. ან გამოდის რომ მაშინ ეს ყველაფერი ხდება მათთან შეთანხმებით და მათი თანხმობით. ზურაბ ჯაფარიძის შოუზე წერილების სერიოზულობა აი ამას როგორ პოლიტიკური განზრახვა არ არის ის პარიზობაში. მე ვერ გეტყვით ეს წესები ჩვენი დასადგენი არ არის ვეცადოთ. ზურაბ ჯაფარიძის ციხეში
ეს გახლავთ სამართლებრივი სახელმწიფო, სადაც საკითხები ჯდება კანონის მიხედვით და არა სურვილების მიხედვით. პარტიების პოზიციაც გაჩერდება. იგივე საკნარი პოლიტიკური დევნა ოპონენტების ისინი ამბობენ, რომ ახლა ქართული ოცნებებისაც საუბრობს სამართლებრივ მხარეზე, ეს არის უბრალოდ პოლიტიკური ოპონენტების დევნა და სწორედ პოლიტიკურ ჭრილში განიხილავს. და როგორ არის უბრალოდ რაში დევნა რაში გამოჩერდა ერთ-ერთი ვინც მოვიდა საგამოძიებო კომისიაში რა იყო ვინმე რამე დაუშავა თუ რამე მოხდა განსაკუთრებული მოვიდნენ მისცეს ჩვენება მათ შორის ოპოზიციის წარმომადგენლებმა მისცეს ჩვენება და მორჩა ხომ მაგრამ ის რამდენიმე რადიკალი რომელიც უარს ამბობს გამოცხადება ისინი რატომ ამბობენ ერთი რომ გასაგებია რატომაც ამბობენ რომ იქ მოვლენ გამოჩნდება ის რაც მათ ჩადენილი აქვთ ქართული ხალხის წინაშე მეორე ისინი პირდაპირ ღიად ამბობენ რომ პარლამენტს არ აღიარებენ არ აღიარებენ კანონებს, არ აღიარებენ პარლამენტს და შემდეგ აქედან გამოიყვანო, ასე ვთქვათ, თავად მიდიან ამ ნაბიჯზე და შემდეგ, როდესაც ამას შედეგი მოყვება, ანუ ამის სითამამე და მამაცობა აქვთ, რომ თქვან რომ კანონს არ აღიარებენ და პარლამენტს არ აღიარებენ, მაგრამ ეს ამის გამო პასუხისგების სიმამაცე და სითამამე არ ყოფნით, როგორც ხედავთ. ეხლა ისეთ მდგომარეობაში დგებიან, რომ ადამიანმა ასე რომ თქვას, რომ მე შუქნიშანს არ ვაღიარებ და წითელზე გაიაროს და მე ჯარიმა გაიკვირვოს. აი ამას გვეუბნება ალდე ხო ამას გვეუბნება. წარმოგიდგენთ ასეც და გაერთიანებულია მათ შორის ზოგიერთ ქვეყნის ხელისუფლების პარტიებიც არის ამაში გაერთიანებული და გვეუბნება, რომ იცით რა თუ ადამიანს უნდა თქვას, რომ ის შუქნიშანს არ აღიარებს, მაშინ ყველა მასე იაროს როგორც უნდა. ასე რომ თავად ამბობენ, რომ ეს მათთვის არის პრინციპული. ხო და კი ბატონო თუ არა მათი ეს არის მათი თავისუფლება. აირჩიონ, გადაიხადონ გირავ თუ არ გადაიხადონ, ვერანაირ ვერ დააძალებს, ხო? და თუ მათი პრინციპიული პოზიცია არ გადაიხედონ, მაშინ თავის პრინციპული პოზიციით მიიღებენ იმ შედეგს, რომელიც აქვთ და თუ მზად არიან თავისი პრინციპების გამო არ გადაიხადონ გირავ, მაშინ მზად უნდა იყვნენ საკუთარი პრინციპების გამო მიიღონ ის სანქცია თუ სხვა აქვეთი ღონისძიება, რომელიც ამაზე არის. როგორ არიან უყურეთ კიდევ ერთხელ წითელზე რომ გაივლის ადამიანი და ჯარიმა მიუვა, ეს არის პოლიტპატიმარი თუ პოლიტდაჯარიმებული? შუქნიშანს თუ არ აღიარებს ადამიანი გაივლის წითელზე და მიუვა ჯარიმა, ეს არის პოლიტჯარიმა? ხო არის აბსოლუტური აბსურდი, რომელშიც ახლა უნდათ გვამყოფონ და აქ საერთო ჯამში აქ ჩანს და აი ალდე აქ არის კარგი მაგალითი ვინაიდან ეს გახლავთ რამდენიმე ევროკავშირში მოქმედი პარტიის გაერთიანება. აქ ჩანს საერთო ჯამში ღირებულებითი კრიზისი, რომელიც არსებობს პოლიტიკურ ელიტაში, ევროპაში. ეს აჩვენებს იმას, რომ თუ დააკვირდებით, როცა საუბრობენ ზოგიერთი ევრობიუროკრატი თუ ელჩი ევროპულ ღირებულებზე, არ ამბობენ აღირებულებზე, იმიტომ სინამდვილეში როგორც კი იტყვიან დაასახელებენ რომელიმე ღირებულებას, უნდა თქვან კანონის უზენაესობა. გამოდის რომ ესე იგი ამ პრინციპში ჯდება. უნდა თქვან რომ მაგალითად სიძულვილის ენის დაუშვებლობა. გამოდის რომ აღმოჩნდება რომ თავადაფინანსებელ სიძულვილის ენა. უნდა თქვან რომ ძალადობის დაუშვება. გამოდის რომ თავადაფინანსებელ ჯგუფებს რომელიც ძალადობაში. ამიტომ არც ერთი ბიუროკრატი ევროკავშირი და რასაც ვაკვირდები, არც ერთი დიპლომატი არ ამბობს კონკრეტულად რა ღირებულებებზე გვესაუბრება. როგორც ჩანს არსებობს რაღაცა შიდა ღირებულებები, რომელიც მათთვის არსებობს და არსებობს საექსპორტო ღირებულებები, რომელიც საქართველოსთვის ემეტებათ და რომელიც ასე ვთქვათ მეორე ხარისხოვანი ბანანის რესპუბლიკის ღირებულებებია. ჩვენთან სიძულვით შეიძლება, კანონის დარღვევაც შეიძლება, ძალადობაც შეიძლება, ტერორიც შეიძლება, ეს ყველაფერი ჩვენთან დასაშვებია, ოღონდ არა ბრიუსელში, პარიზში და ბერლინში. კითხოთ, ოღონდ სანამ კითხოთ ერთადერთი პატარა ჩაკითხვა მექნება ნიკამელიას კონტექსტში, რომელიც ამბობს, რომ არა თუ გირაოს არ გადავხდი, არამედ სასამართლოზეც კი არ გამოცხადდება. ანუ ეს პროცესი გრძელდება და ბრალდებებიც გრძელდება, იმასთან დაკავშირებით, რომ მიმდინარეობს რაღაცა პოლიტიკური ართმსაჯულების პროცესი. რას ვეთქვით თქვენ მერიასთან? მე შეგახსენებთ, ვინ წააქეზა საერთოდ აი ეს პროცესები და ზუსტად ნიკამელია კარგი მაგალითია. შეგახსენებთ 2021 წელს, როდესაც ზუსტად ბრიუსელი იყო, ვინც წააქეზა მას ამ ქმედებაში. გახსოვთ, რომ ბრიუსელმა გადაუხადა მაშინ მას გირაო მისი დაუმორჩილებლობის გამო და ამით წააქეზა საერთო ჯამში საქართველოში აი ესეთი ტენდენციები კანონის დაუმორჩილებლობისა და ძალადობისა. ბრიუსელი იყო ამისი მონაწილე და გახსოვთ რა თემას ეხებოდა 20 ივნისის საკითხს ეხებოდა. აი ახლახან გამოვიდა კიდე 2 დღის წინ გამოვიდა კიდე ერთი გადაწყვეტილება 20 ივნისთან დაკავშირებით, რომელიც კიდე ერთხელ დამარცხდა მაშინდელი ოპოზიცია, რომელიც შტურმით იღებდა პარლამენტს და მაშინ გახსოვთ გვიმტკიცებდნენ შეშის შეტანა ჩვენი ადამიანის უფლებებიაო და NGO-ები, აი ბრიუსელის დაფინანსებული NGO-ები ამტკიცებდნენ, რომ შეშა ეს არის რა ქვია დემონსტრაციის თუ აქციის ნაწილი.
პირდაპირ თქვა რომ პირდაპირ თქვა სტრასბურგში შეშას არაფერი ესაქმება მიტინგზე. იმედი ახლა მაინც ჩამოყალიბდებიან ამაში და ის ელჩები და ის NGO-ები და ის დონორები, რომლებიც მაშინ თავს ესხმოდნენ საქართველოს ხელისუფლებას, აღარ ვამბობ უკვე ბოდის მოხდელები ეგენი არაფერში არ არიან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემდეგ ჯერზე შეშას თუ ვინმე დააპირებს, ეთქვენ რომ შეშა არ შეიძლება აქციებზე. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ასევე რომ სტრასბურგმა აღიარა რომ ეს იყო შტურმი პარლამენტზე და გახსოვთ მაშინ რომ პირიქით საქართველოს ხელისუფლებაზე იყო თავდასხმა გარედან, მაგრამ ჩვენ მელია საქმე ამას ეხება, შტურმს ეხება პარლამენტზე. აი ამის გამო გვაჯანჯღარეს გარედან, ამის გამო ასე ვთქვათ, ამის ცხოვრება გაუმწარონ ქართულ ხალხს. და ბოლოს გამოვა სტრასბურგი იტყვის, რომ ეს იყო შტურმი, რომ არ შეიძლება შეშა, რომ რუსთავიორის საქმეში ყველაფერი წესრიგში იყო, ეს ყველაფერი და აი ეს ყველაფერი რომ მოდის ამ ყველაფრის წყარო აღმოჩნდება რომ არის ის ხალხი რომელიც გამოდიან შემდეგ ბრიუსელის თუ სხვა დედაქალაქის ტრიბუნიდან და ღირებულებებზე საუბრობენ. ყველაზე თუ კი ვინმე არღვევს ევროპულ ღირებულებებს არის ის ხალხი ვინც ასეთ პროცესებში ჩართულია. თქვენ ისაუბრებთ ორმაგ სტანდარტზე და მე მინდა გითხოთ ალან ბერსის განცხადებაზე ამ კონტექსტში. ალან ბერსი ამბობს რომ როდესაც გამჭვირვალობის შესახებ კანონებზე საუბრობთ არ შეიძლება რომ ორმაგი სტანდარტის ჭრილში დადგილოთ. ანუ პირდაპირ ამბობს ის შეიძლება საქართველოში არ შეიძლებაოდეს სხვა ქვეყნებში. ანუ რასაც ამბობთ მთელი ამ დროის განმავლობაში თქვენ ამ გზავნილს ახლა როგორ? რა თქმა უნდა, ეს არის ბანალური ჭეშმარიტება, მაგრამ საქმე იმაში არის, რომ ზოგიერთ ბრიუსელში ამ ჭეშმარიტებას არ აღიარებს. კიდევ ერთხელ, მე აბსოლუტურად მიმყარდება ის აზრი, რომ ბრიუსელში თუ ზოგიერთ დედაქალაქში ზოგიერთ ღირებულებებთან, სტანდარტებთან დაკავშირებით აქვს ესეთი წარმოდგენა, რომ არსებობს სტანდარტი, რომელიც მათ უნდათ საკუთარ ოჯახში და არსებობს საექსპორტო სტანდარტი, რომელიც არის უფრო დაბალი, რომელიც არის ბანანის რესპუბლიკებისთვის და მესამე სამყაროსთვის გათვალისწინებული. ასე გვიყურებს ზოგიერთი ჩვენ. ამ დამოკიდებულებას ვხედავთ ყოველდღიურად. ეხლა როგორ არის, მე გახსოვთ ვიდეოს კიდავთ. ბერლინში ადამიანი მაშხალას ისვრის ვარდება ოთახში, ფეთქდება, ის ადამიანი დაიჭირეს და მიუსაჯეს რაღაცა. თბილისში ისვლიან მაშხალას, ვარდება პარლამენტის შენობის ოთახში, ფეთქდება, გამოდიან ელჩები, მათ შორის იმ ქვეყნების სადაც ეს ხდება, გერმანია, საფრანგეთი, სხვა ქვეყნები, ამბობენ ეს იყო მშვიდობა. ანუ საქართველოში აფეთქება შენობის ოთახის არის მშვიდობა, გერმანიაში ეს არის ომი. აი ეს არა ორმაგი სტანდარტია. არამედ ეს არის რომ ჩვენ არ მიგვიჩნევს ზოგიერთი იმ დონეთ, რომ ჩვენზე გავრცელდეს ნორმალური რაღაც შეხედულებები. კიდევ ერთხელ გონივარ ზოგიერთ ბანანის რესპუბლიკა, მესამე სამყარო, ესე გვიყურებს ჯერ კიდევ ასეთი წარმოდგენა არის, რაც არის სამწუხარო კიდევ ერთხელ, რომ 21 საუკუნეში არსებობენ პოლიტიკურ ელიტაში, ევროპაში ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ადამიანებს ყოფენ სხვადასხვა დონეებად, კატეგორიებად, ერებს ყოფენ კატეგორიებად და ქვეყნებს ყოფენ კატეგორიებად. ოპოზიცია იმზადება რადიკალური ერთი წამკოთი. კითხვის დროს მათ შორის ევროპარლამენტარებიც უნდა ჩამოვიდნენ ბატონო შალვა ის რომ ჩამოდის რამდენიმე რადიკალური ევროპარლამენტარი, მათ შორის ქალბატონი რასა იუკნევიჩიანი, რომელიც ფაშისტური განცხადებებით არის გამორჩეული ბოლო პერიოდში, უთითებს ერთ რამეს: არანაირი ოპოზიცია, არანაირი NGO-ები არ არსებობენ. 26 მაისს მათი ქცევა პირდაპირ განპირობებული იქნება მათი დონორების და უცხოელების მიერ მიცემული სიგნალებით. ასე რომ პასუხისმგებლობაც იმასთან დაკავშირებით თუ კი იქნება რაიმე პროვოკაცია და ის ძალადობა, რომელიც 9 აპრილს ვიხილეთ, იგივე ძალადობა თუ გაიმეორეს NGO-ებმა და პარტიებმა, ამის პასუხისმგებლობა სრულად იქნება იმ დონორებზე თუ ზოგიერთ ელჩზე, რომელიც ამ მოძალადეებს ხელს ართმევს და სალონურ საუბრებში არის შესული ექსტრემისტებთან და მოძალადეებთან. და კონკრეტულად რას იზამთ მაგალითად პასუხისმგებლობა იქნება ელჩებზე და რა ხდება? პასუხისმგებლობა გულისხმობს იმას, რომ ჩვენ არა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამაზე რა თქმა უნდა ვისაუბრებთ, ამას ვერ გაიქცევა. ფარად როცა იფარებენ ადამიანებს და ძალადობასკენ აქეზებენ, მე რა თქმა უნდა შემდეგ უკვე საუბარი რაღაც ღირებულებებზე რო გველაპარაკებიან და ქართული ხალხის ინტერესზე, ასე კიდე ერთხელ 9 აპრილს ძალადობა დაგეგმეს და განახორციელეს რამდენიმე NGO-მ, მათ შორის საერთაშორისო გამჭვირვალობა, საფარი იყო ორგანიზატორი იმ ძალადობისა, რაც 9 აპრილს მოხდა. ნახეთ ჩვენ რომ იძალადეს იქ მისულ ადამიანებს, ვისაც უნდა მისულა პედესტალთან, არ უშვებდნენ გადაადგილების თავისუფლება, შეუზღუდეს მათ ვერბალურად ძალადობენ მასე, ასევე იძალადეს 9 აპრილის
მონაწილეებზე, რომელსაც უნდათ მისვლა პედესტალთან, ამას უყურებდნენ მათი დონორები, მათ შორის ამას უყურებდა შვედეთის ელჩი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი დამფინანსებელი საერთაშორისო გამჭვირვალობის და დღემდე არ გამიჯნია NGO-ების ამ სამარცხვინო ქმედებას 9 აპრილს, როდესაც ჩვენი ქვეყნის ერთიანობის დღე აქციეს ძალადობის აქტად. ასე რომ კიდევ ერთხელ ის რაც იგეგმება NGO-ების თუ ოპოზიციის მხრიდან ამ ყველაფერზე ან გაემიჯნებიან მათი დამფინანსებლები, ან იტყვიან რომ ან დაგმობენ ამ ექსტრემისტს და ამხელენ ამ ექსტრემისტს, ან იქნებიან ამ ყველაფრის თანამონაწილე. რამდენიმე ისომად გაძევებასაც ხომად განიხილავთ თუ გამოვიწყოთ? არა? ბატონო შავენის კონცერტის დაგლოვა ვამბობთ ხოლმე. მე მინდა მაგაზე გეტყვით ის კონცერტი. უთხარით თუ გინდათ და გადავალ. არა, მე ვახსენებ, იმიტომ რომ მე ვახსენებ ისაც არის საერთაშორისო სამართლებრივი ვალდებულებები. იცით რა ესე არ არის ჩახვიდე უცხო ქვეყანაში და იქ არიო სიტუაცია. არავის არ აქვს ამის უფლება და ეს არის საერთაშორისო სამართლის დარღვევა. დღეს როცა საუბრობენ რუსეთს რას ედავებიან? რუსეთს ედავებიან წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგის დარღვევას. და თავად რას აკეთებენ, როდესაც ერევიან ქვეყნის შიდა საქმეებში? არევენ თუ არა ვამხელთ. აი როგორც ვამხელთ, ასე ვამხელთ ყველას კანონის დარღვევაში. მინდა კითხოთ რამდენიმე თემაზე, ბიძინა ივანიშვილი და კრედიტ სუისის დავა უკვე რამდენიმე წელია მიმდინარეობს და ახლაც არის სასამართლო პროცესი დაგეგმილი დიდი ბრიტანეთის მიმართულებით. მინდა რომ კითხოთ 607 მილიონი დოლარი არის თანხა, რაზეც არის საუბარი. თუ მაგალითად ბიძინა ივანიშვილი ამ დავას მოიგებს დიდ ბრიტანეთში, ხო? შესაძლებელია თანხის მიღება საფრთხე მაინც დაემუქროს, იმიტომ რომ დასანქცირებული არის ბრიტანეთის მიერ. ამიტომ ხომ არ არის ქართული ოცნება განსაკუთრებულად გაბრაზებული დიდ ბრიტანეთზე და პანიკაში ხო არ არის ამიტომ ქართული ოცნება, რომ გეშინიათ, რომ თუ დავას მოიგებს ივანიშვილი, შეიძლება სანქციების გამო მაინც ეს ფული მან ვერ მიიღოს და დიდ ბრიტანეთს ხან deep state-ს ეძახით და ხან რას? ჩვენ დიდ ბრიტანეთს რა უნდა დავაკლოთ ერთი. მეორე, სინამდვილეში პანიკაში და ასე ვთქვათ, ასეთ ისტორიულ ქმედებებში არიან ჩართული ის უცხოელები, მათ შორის ზოგიერთი დიპლომატი, ზოგიერთი უცხოელი პოლიტიკოსი, რომელიც საქართველოში ჩართული იყო საარჩევნო კამპანიაში. თქვენ გახსოვთ ელჩები, რომელიც პირადად მონაწილეობდნენ საარჩევნო კამპანიაში. გახსოვთ დონორები, რომელიც აფინანსებდნენ საარჩევნო კამპანიას. შეგახსენებთ, რომ პირველად საქართველოს საარჩევნო ისტორიაში იყო არა ფინალური ოპოზიციის, ასე ვთქვათ, აქცია, არამედ 20 ოქტომბერს NGO-ების დაფინანსებით ჩატარდა ბოლო საარჩევნო აქცია ოპოზიციის, რომელსაც აფინანსებდნენ უცხოელები. აი ამ აბსურდამდე მივიდნენ. შემდეგ დამარცხება მარჩევნებში, ამის შემდეგ რაც ხდება, ეს არის პოლიტიკური ვენდეტა და პოლიტიკური დევნა საქართველოს ხელისუფლების გამომდინარე იქიდან დამარცხდა მარჩევნებში, მათ შორის ზოგიერთი უცხოელი პოლიტიკოსი თუ ასე შემდეგ დამარცხდა, ისინი ცდილობენ ხა პოლიტიკური დევნის ინსტრუმენტები გამოიყენონ საქართველოს წინააღმდეგ და აქედან არის განპირობებული ყველა ეს გადაწყვეტილები, რომელსაც მას შემდეგ ხედავთ. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის დასანქცირებას, დიდი ბრიტანეთის მიერ ის არის დასანქცირებული. თუ ახლა ის მოიგებს დავას დიდი ბრიტანეთში 607 მილიონ დოლარზე არის საუბარი. შესაძლებელია ეს ფული მან მაინც ვერ მიიღოს. ეშინია ივანიშვილს ამ თანხის დაკარგვის ბატონო შალვა და გეშინიათ ამ თანხის დაკარგვის? მოკლედ კიდევ ერთხელ მე ერთადერთი რამის სურვილი მაქვს. რომ ის რასაც ქვია წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი, ეს ამას უკიჟნებდნენ არა მხოლოდ რუსეთს და სწორედ აკეთებენ უკიჟნებენ, არამედ ჩაიხედონ სარკეში და დაინახონ თავის თავში საერთაშორისო სამართლის დამრღვევები. როდესაც საერთაშორისო სამართლს არ ღვევენ სხვადასხვა სახელმწიფოები, პოლიტიკოსები თუ ასე შემდეგ, ეს შემდეგ მათ მორალურ უპირატესობას ართმევს სხვა საუბრებში. ამიტომ ჩემი რუსეთის სახელმწიფოა და დიდი ბრიტანეთის სახელმწიფოა. განსხვავებას ვერ ხედავთ? არა, ორივე სახელმწიფოა. როგორ ვერ ხედავთ? ორივე სახელმწიფოა. კი, იქ ინგლისურად საუბრობენ, იქ რუსულად მე საუბრობენ. განსხვავებას ვერ ხედავ. რუსეთი ჩვენი ოკუპანტია, დიდი ბრიტანეთი არ არის. განსხვავება ხო? კი, არსებობს სხვაობები და არსებობს თანხმედრები. სხვაობა არის ეს, თანხმედრა არის ის, რომ ბრიტანეთის მხრიდან ხდება თვითნებური სამართლებრივი საფუძვის არ მქონე გადაწყვეტილებების მიღება, რომელზეც მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ არის პოლიტიკური ვენდეტის, ასე ვთქვათ, ვენდეტით ნაკარნახევი იმის გამო, რომ 2024 წლის არჩევნებში ქართველმა ხალხმა აირჩია ქართული ოცნება. გაბრაზდა ამაზე ზოგიერთი, მაგრამ აი ხედავთ ნაცვლად იმისა, რომ ზოგიერთი შეეგუოს
სხვას რომ მოუწოდებენ ასე ვთქვათ რაღაც სტანდარტებისკენ ჩვეულებრივად არის პოლიტიკური ვენდეტა, პოლიტიკური დევნა სასამართლო პროცესთან არის თქვენ მითხარით საერთოდ როგორც ყველა ზოგადად მოლოდინი რა უნდა ქონდეს ჩვენ აგურეთ ჩვენ მოლოდინი რაც შეეხება სასამართლოს ჩვენ ნახეთ ყველა სასამართლო მოიგო არამხოლოდ ბიძინა ივანიშვილმა, არამედ მოიგო საქართველოსაც. ბევრ სხვა საკითხებში, ხო? შეხედეთ სტრასბურგის გადაწყვეტილებას, შეხედეთ თქვენი ტელევიზიის დამფინანსებლის თაღლითობას, რომელიც აფხილას არბიტრაჟმა და $600,000 გადაიხადა თქვენმა დამფინანსებელმა. აი ესე ყველა თაღლითობა გამოვლინდება საბოლოო ჯამში. სამართალი თავის გზას პოულობს საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, მოლოდინი მე ეს მაქვს რომ სასამართლო ამ შემთხვევაშიც მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას ისე როგორც სხვა. მაგრამ საცდები არ შეუშავებს, ხო? იცით რა, მე ამ შეშლის სამყაროში მე ვერცერთი ზოგიერთი ხელისუფლების თვითნებობას ვერ გამოურიცხავ. ასე რომ ჩვენ ხედავთ ჩვენ ხო ვაკვირდებით ყოველდღიურ თვითნებობას. ის ვინც გუშინ დემოკრატია იყო, დღეს ანტიამერიკელად შერაცხავენ. ის ვინც გუშინ ტერორისტი იყო, დღეს დემოკრატია. ასე რომ ამ ჩვენ ესე ნუ შევხედოთ, ჩვენ ვიცოდეთ ჩვენი სიმართლე სად არის და ეს სიმართლე თავის დავს იპოვის. მეც ამ შემდეგ კიდევ. ერთ კითხვა მეც კიდევ. რა დღევანდელი ღონისძიების მერე კაი. ჩვენ დღევანდელი ღონისძიება ქალთა როლს ეწუნება, მათ შორის საქართველოს როგორც სახელმწიფოს ჩამოყალიბებაში, დამოუკიდებელ სახელმწიფოს ჩამოყალიბებაში. თქვენი იცით რომ ჩვენ პარლამენტში შევქმნით ქალთა და ბავშვთა საკითხებზე მომუშავე დროებითი კომისია, რომელიც მომავალ კვირაში სულად დაკომპლექტდება და ჩვენ ამ საკითხებთან დაკავშირებით სხვადასხვა თემებზე და რა თქმა უნდა ასეთი ტიპის ღონისძიებებითაც გვექნება საუბარი ქალთა უფლებების გაძლიერებაზე. საქართველოში, მათ შორის ქართულ პოლიტიკაში და საქართველოს სახელმწიფოს დემოკრატიულ სახელმწიფოს ჩამოყალიბებაში, გულისხმობ მათ შორის პირველ რესპუბლიკას, ქალებს ჰქონდათ თავისი განსაკუთრებული როლი და ამ მხრივ ჩვენი დემოკრატია ყოველთვის გამორჩეოდა. დღეს როცა ვსაუბრობთ ევროპულ ღირებულებებზე, აი ცოტა ხნის წინ გახდით მე ევროკავშირის წევრი ქვეყნების პარლამენტის თავმჯდომარეების კონფერენციაზე, სადაც ასევე კანდიდატი ქვეყნები ვიყავით. სადაც ირლანდიის პარლამენტის თავმჯდომარე ქალი გამოვდიოდა სიტყვით და მან თქვა, რომ 5 თვის წინ 24 წლის დეკემბერში აირჩიეს და ეს იყო პირველი ქალი, რომელიც გახდა ირლანდიის პარლამენტის თავმჯდომარე და ეს იყო დიდი მოვლენა ირლანდიისთვის. აი წარმოგიდგენიათ ახლა ქართველებისთვის ჩვენთვის ეს რა არის? ეს ხო ამაში ხო არაფერი უჩვეულო ჩვენთვის არ არის. ეს ამაში ხო არც არაფერი ესეთი დიდი მოვლენა ჩვენ არ ხედავთ. რატომ? იმიტომ ყველა ქვეყანას აქვს თავისი ისტორიული გამოცდილება. მათ ყველა საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის თანასწორობის საკითხთან დაკავშირებით. საქართველოს პარლამენტი, პირველი რესპუბლიკის პარლამენტი, მეორე იყო მსოფლიოში, სადაც ქალები იქნენ არჩეული პარლამენტში, აღარაფერს საუბრობ ქალთა საარჩევნო უფლებაზე, როდესაც ზოგიერთ ევროპულ ქვეყანაში 1970-იან წლებში მიიღეს ქალებმა საარჩევნო უფლება. აი, როდესაც ამ გამოცდილებით ვართ, რა თქმა უნდა, ჩვენ სწორედ ამ გამოცდილებიდან გამომდინარე პარლამენტიც თავის წელს შეიტანს იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს მომავალშიც ქალთა და მამაკაცთა თანასწორობა. მე მაინტერესებს საგამოძიებო კომისია, რომელიც ზურაბ ჯაფარიძისთვის და არა მხოლოდ მისთვის გახდა პატიმრობის საფუძველი, რომლის მუშაობას გახდა ხო საწყისი ამ ყველაფრის. არის აი იმგვარად დაკომპლექტებული, რომ 50%-ს ამ კომისიისას არ წარმოადგენენ ოპოზიციონერი წევრები. რაც ესე სავალდებულოა ხო თუ არ მეშლება? კი, თავისთავად. ეს კონსტიტუციით გათვალისწინებულია და ასეც არის საგამოძიებო კომისია შექმნილი, 10 წევრიანი საგამოძიებო კომისია, კვოტები არის გადანაწილებული შემდეგნაირად. უმრავლესობას აქვს 10 წევრიდან 5 წევრის დასახელების უფლება, ოპოზიციას 5 წევრის დასახელების უფლება. საიდანაც ოპოზიციას დღეს დასახელებული ყავს 3, ხოლო ის კვოტები, რომელიც გათვალისწინებული არის უფრაქციო ოპოზიციის წევრებისთვის, ისინი არ ითვისებენ თავის კვოტას, თავის ნიშნავს, რომ 50%-იანი კვოტა არ არის შევსებული ოპოზიციის. არა, ეს ნიშნავს, შესაბამისი წესის დარღვევა. არა, რა თქმა უნდა, არ არის. სხვა შემთხვევაში გამოვიდოდა, რომ ნებისმიერ დროს შეუძლია ოპოზიციამ უბრალოდ იმით, რომ არ შეევა, დაბლოკოს საგამოძიებო კომისიის საქმიანობა. რა თქმა უნდა, ეს არ არის კონსტიტუციის იდეა, რომ შესაძლებლობა ჰქონდეს იმის, რომ დაბლოკოს კომისიის საქმიანობა. მნიშვნელოვანია, რომ გამოიყოს კვოტები, ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ აითვისონ
აგერ კვოტები გამოყოფილია, ნახევარი აქვს უმრავლესობას, ნახევარი ოპოზიციას. ამას აითვისებენ თუ არა, მასი პასუხისმგებლობაა საერთოდ ჯამში. კომისიის მუშაობის კანონიერებას კითხვის ნიშნის ქვეშ არ აყენებს. ზუსტად ამას გიხსნით, რომ არ აყენებს, ვინაიდან კონსტიტუციის ჩანაწერი და რეგლამენტის ჩანაწერი გულისხმობს, რომ უნდა მიეცეს შესაძლებლობა, რომ ნახევარი იყოს ოპოზიცია, ნახევარი უმრავლესობა, კვოტები 100 არის გამოყოფილი. იმ შემთხვევაში თუ ოპოზიციის გარკვეული ნაწილი არ ითვისებს ან არ ასახელებს, ეს რა თქმა უნდა არ უნდა იყოს მიზეზი, რომ კომისიამ ვერ იმუშაოს, სხვა შემთხვევაში გამოვიდოდა, რომ ერთ წევს შეეძლებოდა, ან ერთ ფრაქციას შეეძლებოდა დაბლოკვა საგამოძიებო კომისიის, ანუ კონსტიტუციური ინსტრუმენტის დაბლოკვის შესაძლებლობას მივცემთ და რა თქმა უნდა ეწინააღმდება კონსტიტუციას. ევროკავშირის ხალხის თანამშრომელი არ შემოუშვეს ქვეყანაში, უფრო სწორად შემოუშვეს, თუმცა თავიდან იყო შეფერხება, ბოდიშის მოხდას გახდა საჭირო. ეს ადამიანი წლებია საქართველოში ცხოვრობს და თქვენ როგორ ხსნით იმას, რომ მას ხელი შეეშალა ქვეყანაში შემოშვებაში. ყურადღებას იქცევს ეს განსაკუთრებით თქვენი რიტორიკის ფონზე, რომელიც ძირითადად ახლა მიმართულია სწორედ ევროკავშირის წარმომადგენლების და არა მხოლოდ მას წინააღმდეგ, დასავლელი დიპლომატების წინააღმდეგ ზოგადად. ამაზე გაკეთა განმარტება როგორც საგარეო საქმეთა სამინისტრო, ისე შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც საზღვარზე აღგებს პასუხს, გაკეთა განმარტება, რომ ეს იყო ტექნიკური ხარვეზი, განემარტათ მათ შორის საგარეო საქმეთა სამინისტრომ თავისი წუხილის გამოთქვა ამასთან დაკავშირებით ევროკავშირის წარმომადგენლების მიმართ და განემარტათ, რომ ამ თანამშრომელს შეუძლია ნებისმიერ დროს შემოვიდეს, არ შეიძლება შემოვიდე კიდევ. თუმცა სხვათა შორის ახალგაზრდა ძალ ერთი ნიშანდობლივი საკითხი იყო ევროკავშირის საელჩოს განცხადებაში და მივესალმები, რომ საელჩო მიუთითა ვენის კონვენციის დარღვევაზე. მართალია. აკრედიტებულ დიპლომატის თავისუფალი გადაადგილების უზრუნველყოფა ეს არის სახელმწიფოს მასპინძელი სახელმწიფოს ვალდებულება ვენის კონვენციიდან გამომდინარე. და მიხარია, რომ ევროკავშირის საელჩო როგორც ჩანს აღიარებს ვენის კონვენციას და კითხულობს ვენის კონვენციას. ახლა ერთ-ერთი რამე დარჩენიათ, წავიდნენ ცოტა შემდეგ გვერდებზე და 51 მუხლის პირველი პუნქტით წაიკითხონ ვენის კონვენციის, სადაც წერია, რომ დიპლომატი ვალდებულია არ ჩაერიოს საშინაო საქმეებში. აი ამ პუნქტსაც თუ წაიკითხავენ და შეასრულებენ, საერთოდ ჰარმონიული თანარსებობა იქნება ვენის კონვენციის გარშემო. ბატონო შალვა, თუ შეიძლება ერთ კითხვას დაგისვამ, ბოლო კითხვას. რა ტექნიკურ ხარვეზე უნდა იყოს საუბარი, წლებია საქართველოს ცხოვრობს ეს ადამიანი და არასდროს პრობლემა არ შექმნია საქართველოში შემოსვლა. მოხდა ეხლა საზღვარზე თქვენ არ ქონიათ შემთხვევაში ისეთ შეფერხებები ყოფილა, შეფერხებები ყოფილა, განიმარტა იმ მომენტში რომ ეს იყო ტექნიკური შეცდომა, ხარვეზი გარკვეული და ითქვა კიდევაც მათ შორის არც ის მოგვერიდა რომ ბოდიში მოვიხადოთ ვინაიდან იყო ეს ხარვეზი და გამოსწორებული. ბატონო შალვა, ლევან გალუბრიშვილთან დაკავშირებით. აი როგორც ჩვენ თქვით რომ იყო შეცდომა და გამოსწორდა, ასევე ევროკავშირის საელჩოს თვითონ იყო შეცდომა, როდესაც ევროკავშირის ელჩი ერეოდა არჩევნებში და ეს იყო დარღვევა ვენის კონვენციის, ეს იქნებოდა ჩვენ მოვიქეთ, ეს იქნებოდა ევროპული საქციელი. ჩვენ ვიქცევით ევროპულად, ევროკავშირის საელჩო სამწუხაროდ არ იქცევა ევროპულად. რაც შეეხება რეაგირების სხვადასხვა ინსტრუმენტი არსებობს. მათ შორის ჩემი განცხადებაც ამაზე რეაგირება არის, რომ მიუთითო, როდესაც ევროკავშირის ელჩი ერევა ქვეყნის საშინაო საქმეებში და ამით არღვევს ვენის კონვენციის 51 მუხლის პირველი პუნქტი. თუკი აქამდე ვერ მოძებნა რომელიმე მისიამ ეს მუხლი ყველას მოუწოდებ ჩახედონ 51 მუხლის სიმბოლური რიცხვია 51 მუხლის პირველი პუნქტი. ბატონო შალვა, ლევან გალუბრიშვილთან დაკავშირებით მინდა რომ გკითხოთ. გახდა თუ არა მისი მოხსნის მიზეზი ის, რომ ირაკლი კობახიძის ძიძე დავით ფიფიას სამინისტროში შეზღუდა ფაქტობრივად სამინისტროს უფლებები, მისი მუშაობა და სწორედ ირაკლი კობახიძის ძიძესთან დაპირისპირების გამო მოხსენით ლევან გალუბრიშვილი აფხაზეთის მთავრობის მეთაურის თანამდებობიდან. მე ვთქვი არ მაქვს ამაზე არანაირი ინფორმაცია ლევან გალუბრიშვილთან დაკავშირებით ამ კომენტარში. ჩვენი ინფორმაცია ბოდიში თქვენი ინფორმაციით ძალიან დიდი დაპირისპირება არის თვითონ მთავრობაში ვინაიდან ამას გვესაუბრებიან. თქვენი ინფორმაცია და მე გავაკეთებ. ამაზე გვესაუბრებიან ბატონო შალვა აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს ზოგადად ამ საკითხს ეს საკითხი თქვენგან და მედიისგან ვიცი, ასე მე პირადად ერთს დავაზუსტებ, თელი დღის განმავლობაში დილის პირველი საათიდან კითხვებს უსვამ
ვთქვათ ქართული ოცნების წევრებს ლევან გალობლიშვილის მოხსნასთან დაკავშირებით და ამ დრომდე თქვენ არ გაქვთ ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით? შეგახსენებთ, რომ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა ქვია იმ ერთეულს, რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი ლევან გალობლიშვილი. იყო წლების განმავლობაში ასაგებია, მაგრამ ავირჩიეთ და ჩვენ გახლავთ პარლამენტი არის აფხაზეთის ავტონომიური იმის მხარად არ შეგიძლიათ, რომ ეს არ არის სიმართლე და არ იმიტომ არ მაქვს ამაზე ინფორმაცია. არ მაქვს, რა ვიცი. ვერ გაარკვიეთ ჯერ არ მქონია მე ამის შესაძლებლობა. გავარკვე აუცილებლად. სამგზელო სამსახურს როგორც დამოუკიდებელ სტრუქტურას აუქმებთ და უერთებთ პროკურატურას. და ეს იმ ფონზე როცა 18 მილიონი დახარჯეთ იმისთვის, რომ ხალხის შენობა აგეშენებინათ ამ სამსახურისთვის. აი როცა ხალხის ფულს 18 მილიონს ხარჯავდით, ამ შენობას აშენებდით, მაშინ სად იყო თქვენი გეგმა ამ სამსახურის გაუქმების შესახებ? პირველი რაც შეეხება ასე ვთქვათ აქტივებს, რომელიც არის ამა თუ იმ საჯარო დაწესებულების ბალანსზე, ეს ასად არ მინდს სახელმწიფოს საკუთრებად შეება და სახელმწიფოს სხვადასხვა ინსტიტუტებს ასე უნდა ჭირდებათ შესაბამისი ფაქტები, რომ ამას გადაწყვეტს მთავრობა თუ ეკონომიკის სამინისტროს ბალანსიც ეს არის საბოლოო ჯამში. ასე რომ აქ რაღაც ამის აქ რამეზე გეტყვით, რაც შეეხება თავად გადაწყვეტილების მოტივაციას მათ შორის ჩვენ ამაზე სხვა დროსაც გქონდა საუბარი. ჩვენ უპირველეს ყოვლისა მთავარი ამოსავალი პრინციპი რა არის? ის რომ გამოძიება წარმოებდეს დამოუკიდებელი ორგანოს მიერ. კონსტიტუციურად გარანტირებული დამოუკიდებლობა აქვს პროკურატურას. თქვენ სადმე კონსტიტუციაში გინახავთ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურის ჩანაწერი? არა. მათ შორის ის რომ შეგვიძლია გავაუქმოთ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, აი ესეც აჩვენებს რომ რამდენად განსხვავდება პროკურატურის და სპეციალურ საგამოძიებო სამსახურის კონსტიტუციური გარანტიები. პროკურატურა უფრო მეტად დამოუკიდებელიც არის, კონსტიტუციური ორგანოც არის და კონსტიტუციური გარანტიებიც აქვს. ასე რომ იწევა პირიქით ხარისხი დამოუკიდებლობისა გამოძიების ხრი. რაც შეეხება მეორესა, ჩვენ ბევრი საკითხი წლების განმავლობაში თუ გარკვეულ პერიოდის განმავლობაში აი ასე იყო, ასე ვთქვათ, მათ შორის გარკვეულწილად თავს მოხვეული ინიციატივები, რომელსაც შინაარსი არ გააჩნდა. მათ შორის ჩვენ ვთქვით, რომ აქ კონსტიტუციური კითხვის ნიშნებიც არსებობდა ამგვარი ორგანოს ფუნქციონირებაზე, ვინაიდან ფაქტობრივად კონსტიტუციური ორგანოს პროკურატურისთვის მოხდა უფლებამოსილების ნაწილას ასე ვთქვათ მოგლეჯვა და მისი გადაცემა კონსტიტუციაში გაუთვალისწინებელი ინსტიტუტისთვის. რაც თავის მხრივ არ ჯდება სუფთად კონსტიტუციურ წყობაში ასე. თქვენი მიდგომის შეცვლა დაგვიჯდა 18 მილიონი. არა, რატო? 18 მილიონი. კიდევ ერთხელ ეს ჯერ ერთი თანხა რაც შეეხება მე თქვენ სიტყვას ვერ დავეყნობი, მაგრამ ზოგადად რაც შეეხება აქტივებს, რომელიც არის ნებისმიერ საჯარო დაწესებულების ბალანსზე, რა თქმა უნდა ეს აქტივი არის სახელმწიფოს. ეს არ არის არც ერთი ინსტიტუციის საკუთრება, მისი სახელმწიფოსი არის. იქ არის ერთი ინსტიტუცია, თუ ექნება მეორე ინსტიტუტი, არ დაჭერდება ერთი ინსტიტუცია, შემდეგ მეორე ინსტიტუცია გამოიყენებს და ამ მხრივ სახელმწიფოსი არის და სახელმწიფოს რჩება და ჩვენ მოქალაქეები რჩება. კონკრეტული მიზნით გამოყავით. ახლა ამ მიზანზე უარს ამბობთ. უყურეთ, დაგავით ეს იყო ნაწილი თანხის ამაში, რომელიც გამოყოფილი იყო იმისთვის, რომ შინაარსობრივი საქმიანობა ეწარმოებინათ გამოძიებები და ეს გამოძიებები აწარმოებს კიდევაც და ამისთვის დაიხარჯა ფული. არის ნაწილი თანხისა, რომელიც შეეხება მათ შორის გარკვეული აქტივების თუ ეს ოფისი თუ ფარტი იქნება მის მოწყობას, ეს არსად არ მიდის და ეს რჩება. კი ბატონო, მადლობა.